Au tăcut romucă dați o banere biect motanele acțiis monatilebs ar moclat gadar cinet. Mihail Saakashvili tău supleba Mihail Saakashvili cancelaris din aris sa cartolosa da Ucrainis droșebi da store taiam droșebis mim de pare darian acțiis monatilebi romle bism visit tavari sat kmelit aris store drom unda iknas Mihail Saakashvili gada guanili sazvar garet Sam Kurnalo timistvis rom gadarches mesame prezidentis sitsotskle da sazogadoebam gadarchinos Mikhail Saakashvili. Es aris ak dghevandeli mtavari satkmeli aktsiis monatsileebis randomime tsutshi ukve daitsleba aktsia da manamde uprostora daitsleba gamosulebi aktsia rogorc aseti aris daqebuli da aktsiis ert-erti organizatori bunebrivia aris Levan Khabeishvili natsionaluri მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, რომელიც დღევანდელი აქციის განრიგ ცოტახანში დაანონსებს. Მანამდე ჩვენ მივალთ ახლა ლევანთან და ვკითხავთ ლევან. ლევან, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში მუშაობთ, რომ გვითხრათ, სანამ თავარი გამოსვლები დაიწყება, რა არის დღევანდელი დღის მიზანი, აქციის მიზანი, თავარი საკითხი. ფეიგინის ინიციატივა შეუერთით მსოფლიოს სხვადასხვა დედაქალაქში პრეზიდენტ სააკაშვილის სოლიდარობის акция ჩატარდა საქართველოს საელჩოებთან წარმომადგენლობასთან. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ კანცელარიასთან და ამ აქციებს მსოფლიოს სხვადასხვა დედაქალაქში შეუერთდით. აქედან მივდივართ ბიძინა ივანიშვილის სახლთან, რომელიც არის მთავარი ბოროტების წყარო ამ ქვეყანაში და ყველა კარგად უნდა ვიცოდეთ 2023 წელს რუსეთი დამარცხდება უკრაინასთან. ბოროტება დამარცხდება მშვიდობასთან. გამარჯვებს თავისუფალი მებრძოლი უკრაინელი ხალხი და ჩვენ უნდა ვიყოთ ამ გამარჯვების თანამონაწილეები და არა პუტინთან მებრძოლი მთავარსარდალი, პრეზიდენტის მკვლელი ხალხი. ასეთ მკვლელ ხალხს, რომელიც პრეზიდენტს სამებით კლავენ ციხეში, არ ელოდებიან ევროკავშირში. არადა ევროპამ კარი გაგვიღო, უბრალოდ ბიძინა ივანიშვილია გაჩხერილი ამკარებში მის კრიმინალურ რეჟიმთან ერთად. მნიშვნელოვანია ჩვენი აქტიურობა, ბრძოლა, მოქმედება და მე დარწმუნებული ვარ საბოლოო გამარჯვებაში ქართველი ხალხის. შესაბამისად, რამდენი აქტიობაც იქნება, რაც მეტი აქტიურობა იქნება, რაც მეტი მოქმედება იქნება, ეს კიდე უკეთესია და მე პირობას ვაძლევ საზოგადოებას, რომ ეს წელი გარდაულად იქნება ჩვენი ხალხის, საქართველოს გამარჯვების წელი და ბიძინა ივანიშვილი ვერ შეძლებს ამ ქვეყნის ბოლომდე გარუსებას. რუსობაა, როცა პუტინთან მებრძოლ მთავარსარდალს ზელენსკის ეუბნები უარს მის მოქალაქეზე, თანამდებობის პირზე, მესამე პრეზიდენტზე და რას ითხოვს ზელენსკი, რომ არ მოკლათ პრეზიდენტ სააკაშვილი და მზად ვართ, რომ მის ჯანმრთელობაზე ჩვენ ავიღოთ პასუხისმგებლობა, როცა ამას არ აკეთებ. ეს არის სწორედ რუსული პარტია, ეს არის უსამშობლოება, ეს არის ღალატი ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოსთვის და სწორედ ამიტომ ვარ დღეს აქ შეკრებილი და სწორედ ამიტომ დავიწყებთ უფრო მეტ მობილიზებას, მოქმედებას, სანამ არ დავასრულებთ რუსი ოლიგარქის მართველობას ამ ქვეყანაში. ლევან ხაბეიშვილის მთავარი სათქმელი, გიჩვენებთ კადრებს და გიჩვენებთ ადამიანებს, რომლებიც დღევანდელ აქციაზე სწორედ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის გადასარჩენად მოვიდნენ და მოვიდნენ იმისთვის, რომ უთხრან ხელისუფლებას, ხმამაღლა უთხრან, როგორც თავად ამბობენ, რომ ქვეყნის მესამე პრეზიდენტის მკვლელობა არის დაუშვებელი და მნიშვნელოვანია, რომ მიხეილ სააკაშვილს მიეცეს სრულფასოვანი ჯანმრთელობის უფლება. როგორც თქვით, აქ იმყოფებიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, პარტიის ერთი ნაწილი. აქვე მე როგორც დავინახე, იმყოფება მიხეილ სააკაშვილის ძმა გიორგი სააკაშვილი. მოგესალმებით, თქვენზე ვსაუბრობდით, ბატონ გიორგი. ახლა სწორედ რომ გვითხრათ, რატომ ხართ დღეს მოსული ამ აქციაზე, ამ ორმა ლოკაციამაც განსხვავებული პოზიციების გამო აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია, აი თქვენი აქ ყოფნის მიზეზი და მთავარი სათქმელი რომ გვითხრათ. როგორც მოგეხსენება, დღეს მთელ მსოფლიოში დაანონსებული იყო სოლიდარობის აქცია, რაც გულისხმობს მიშას მხარდაჭერას, რომ გავაგონოთ თავრობას, რომ მიშა არ არის გასაწირი ადამიანი. მე აღარ ჩამოყვები რა როლი მიუძღვის საქართველოს განვითარებისთვის, უბრალოდ მიუდგეთ სუფთა ადამიანურად. ადამიანი, ყველა თითოეული ადამიანი იმსახურებს, რა თქმა უნდა, სიცოცხლის უფლებას. ჩვენ ვხედავთ მართლა რამძიმე მდგომარეობა აქ ჯანმრთელობის მხრივ და აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს თავრობამ და აუცილებლად უნდა მიცეს მიშა სააკაშვილს ცხოვრების უფლება, რაც არის ფუნდამენტური უფლება თითოეული ადამიანის.
ადამიანის მე მაინც იმედს ვიქონიებ რომ აი ეს ხარდაჭერა როცა იქნება მთელი სოფლიოს მასშტაბით მოგეხსენებათ თითოეულ საელჩოსთან არის მრავლობით ადამიანი შეკრებილი ერთადერთი მოთხოვნით რომ მიშას მიეცეს რაც შეიძლება მალე სამკურნალოდ გადაყვანის უფლება დიდი მადლობა და ერთს კითხავთ ბატონ გიორგი ანუ განაცხადია დაუშვათ თქვენი აქ ყოფნა ამ აქციაზე რომ ემხრობით იმ სტრატეგიას რომელსაც აი ლევან ხაბეიშვილის ფთან ნაციონალურ მოძრაობაში განსაზღვრავს თუ იქაც აპირებთ მისოს აი მეტი ნათელი რომ მოფინოთ ამ ნაცნობს რა თქმა უნდა ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა როგორც მოგეხსენება დღეს ძალიან ბევრ ქალაქში არის ეგრე დაგეგმილი აქციები თბილისში ორ ლოკაციაზე რომ მე იქაც ვაპირებ რა თქმა უნდა მისვლას ვინაიდან ჩემთვის თავარი არის რომ მიშა რაც უფრო მეტი ადამიანი გამოვა მიშას ხარდაჭერა ეს არის ჩათვალეთ ჩვენი ოჯახის ხარდაჭერა და მე მივესალმები თითოეულ მათგანს დიდი მადლობა ბატონ გიორგი მოსული არიან ადამიანები რომლებიც ფიქრობენ სწორედ რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობა არის გადასარჩენი ხალბატონო ხომ არ გსურთ რომ თქვენი მთავარი სათქმელი უთხრეთ ხელისუფლებას რატომ მოგმოგდით ამ საქმეში გამოსვლა ქონდა და რომ გვითხრათ არის თქვენი მთავარი სათქმელი უნდა გადავარჩინოთ ბატონ მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლე ეს არის მთავარი სხვა ყველაფერი იქნება შულო ყველაფერი კარგად იქნება დიდი მადლობა მადლობა მოკლედ ასეთი სიტუაცია არის ახლა აქ თავრობის კანცელარიასთან როგორც თქვით საქართველოს და უკრაინის დროშები ბანერები რომ გადარჩეს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის უბრალოდ გამოსწორდეს ჯანმრთელობის მდგომარეობა და გადაარჩინონ ადამიანებმა მიხეილ სააკაშვილის ქვეყნის მესამე პრეზიდენტი სიცოცხლე როგორც ვიცით უკვე აქცია მას შემდეგ რაც გამომსვლელები დაასრულებენ საკუთარ სიტყვას ამის შემდეგ უკვე ბიძინა ივანიშვილის სასახლესთან გაგრძელდება აქცია მსვლელობა